მოგესალმები, თეთერშია საინფორმაციო გამოშვება გურიის ახალ ამბებს, მე ნინო ვაშალომიძე გაგაცნობთ. დღეს ოზურგეთში სახალხო პარტიის რიგებს ქართული ოცნებისა და პატრიოტთა ალიანსის წევრები შეუერთდნენ. Ქართული ოცნებისა და პატრიოტთა ალიანსის რიგები დღეს ოზურგეთში ათობით პარტიის წევრმა დატოვა. აღნიშნული შესახებ განცხადება წამოსულებმა დღეს საჯაროდ გააკეთეს. ქართული ოცნების ყოფილი წევრები აცხადებენ, რომ მათ ყოფილ თანაგუნდელებთან საკათრო პოლიტიკისა და მთელი რიგი საკითხების გამო ჰქონდათ პრობლემები. ამბობენ, რომ ამიერიდან მათ რესურს სახალხო პარტიასა და სოსო გოგაშვილს მოახმარენ. იგივეს აცხადებენ პატრიოტთა ალიანსის ყოფილი წევრებიც. ახლა დაფუძნებულმა სახალხო პარტიის წევრებმა თქვეს ისიც, რომ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში მიიღებენ მონაწილეობას და სხვადასხვა მუნიციპალიტეტის საკრებულოში შესასრულებლად იბრძოლებენ. ჩვენ ვქმნით ამ პოლიტიკურ ჯგუფს იმისათვის, რომ ქვეყანაში ძალზედ ბევრი ცვლილებებია განსახორციელებელი. სახალხო პარტიის განახლებასა და რებრენდინგს სათავეში უდგას ბატონი სოსო გოგაშვილი, ეს უნიჭიერესი ახალგაზრდა სახელმწიფო მოღვაწე, რომელიც ჩვენის აზრით გახლავს ამომავალი ვარსკვლავი საქართველოს პოლიტიკურ რუკაზე, საქართველოს პოლიტიკურ ზეცაზე. ამიტომ ჩვენ უდგევართ მას გვერდში და მთავარი მიზეზი იმისა, რომ რატომ შევედი ჩვენ სახალხო პარტიაში, რატომ ვიწყებთ მოძრაობას, რატომ გვინდა რომ მოხდეთ მუნიციპალიტეტის საკრებულოებში, გურიის რეგიონში, სამივე საკრებულოში მივიღეთ მონაწილეობას, ძირითადად პარტიული სიებით იქნება ჩვენი მონაწილეობა ამარჩევნებში და არა გამორიცხული ზოგიერთ მაჟორიტარულ როლშიც მივიღოთ მონაწილეობა, რომ ძალზედ დიდ მნიშვნელობას ვანიჭებთ განახლების სურვილს. ვერ დავემთხვით რაღაც გარკვეულ პოლიტიკურ შეხედულებებში ერთმანეთს და გადავწყვიტეთ, ჩვენი მოსაზრება იყო ესეც, რომ დაგვეტოვებინა ქართული ოცნების ოფისი და გადავწყვიტეთ ჩვენ გუნდში და ჩვენ მეგობრებთან ერთად დაგვეწყო ახალი პარტიის შექმნა და დაფუძნება. საკადრო ცვლილებებთან დაკავშირებით რაღაცები სწორად არ მივიჩნიეთ ქართულ ოცნებაში და გადავწყვიტეთ გადმოსულიყავით სახალხო პარტიაში, რომელთაც სოსო გოგაშვილი ხელმძღვანელობს. ახალგაზრდების გვერდით მინდა ყოფნა და საქართველოს მოპოვლისთვის ბრძოლისთვის ვარ მზად. დღეს ქართული ოცნების წარმომადგენლებმა ყოფილი წევრების მიერ პარტიის დატოვებაზე კომენტარი არ გააკეთეს. ვესაუბრებით ამ მომრჩეველს. CSK-ს საინფორმაციო კამპანია ოზურგეთში ნომერ მე-3-ე საოლქო საარჩევნო კომისიის წევრებმა ჩაატარეს. ოზურგეთის საოლქო საარჩევნო კომისიის წევრებმა აქცია ჭადრების ბაღში მოაწყვეს. ისინი ადგილობრივებს ზოგადად არჩევნებისა და მათი საარჩევნო უფლებების შესახებ ესაუბრებოდნენ. ასევე საარჩევნო ადმინისტრაციის მიერ შეთავაზებული სერვისებისა და საარჩევნო საგანმანათლებლო პროგრამების შესახებ მიაწოდეს ინფორმაცია. აქციის ფარგლებში ადგილობრივებმა საარჩევნო ბროშურები მიიღეს. საინფორმაციო კამპანია ვესაუბრებით ამ მომრჩეველს მთელი საქართველოს მასშტაბით მიმდინარეობს. ჩვენი მიზანია ქალაქში მოამოჩივოს, რომ შეამეთოს თავისი თავი, რომელ უბანზეა, რომელშიც ვიგიჩობდეთ. რა თქმა უნდა, ჩვენ გვაწოდებთ ის ამოჩივის ბარას, მაგრამ არის შესაძლებელი შეიძლება რაღაც მიზეზის გამო ამ გამოჩეს, ან რაღაცა და ამიტომ შეუძლია გადაამოწმოს თავისი თავი. ასევე ზოგიერთ ამოჩივებმა დაგვისვა შეკითხვები, თუ როგორ შეიძლება გამოუკიდებელ კანდიდატად ადგილობრივ მაჟორიტარულ არჩევნებში დარეგისტრირდეს და ჩვენს შეძლებს დაგვარას ყველას უხსნიდეს. კარდაკარ არ მაგის საშუალება, რომ ყველასაც ჩვენ მივიდეს. აქციები თითქმის ყველა წელსაც ხდება და ორი დისლოკაციის ადგილი გვაქვს დღეს ოზურგეთის საკითხებში ვატარებ. და ზეგ 20 აგვისტოს მერიის სოფელ მერიის ცენტრში ხდება კიდე ასეთი შეხვედრა. გურიის რეგიონში სოფლის მოსახლეობის მასობრივი ვაქცინაცია დაიწყო. იმუნიზაციის მიმდინარეობის პროცესს გურიაში სახელმწიფო რწმუნებული გიორგი ურუშაძე გაეცნო. მოსახლეობის მასობრივი ვაქცინაცია სოფლის ამბულატორიებში ადგილზე რეგისტრაციით არის შესაძლებელი. აღნიშნული ამბულატორიები აღჭურვილია იმუნიზაციისთვის საჭირო ყველა ინვენტარით. სოფლებში ვაქცინაცია ამჯერად
სინოფარმისა და სინოვაკის ვაქცინით არის შესაძლებელი. გურიის რეგიონში იმუნიზაციის პროცესის ჯანმრთელობით მსოფლიო ორგანიზაციის მიერ ავტორიზებული სხვა ვაქცინებითაც მიმდინარეობს. ვაქცინაცია ტარდება ლანჩხუთის მედალფას კლინიკასა და რეგიონული ჯანდაცვის ცენტრში, ჩოხატაურის კლინიკებში მედალფა და ჯანმრთელობის სახლი. გურიაში ასევე ოზურგეთში კლინიკა მედალფაში და შეკვეთილში სამედიცინო ცენტრ დოსტაფარში. გავიკეთეთ COVID-ის საწინააღმდეგო ვაქცინა, რომელიც სოფელიდან გაუსვლელად ჩვენმა სახელმწიფომ ადგილზე მოვიდა ექიმები და აქ გააუკეთეს ყველა საცხები. დღევანდელი დღე არის ძალიან კომფორტული დღე მოსახლეობისთვის, რომელიც მოვზადენ დღეს, არავითარი ხელშეფეხება არ ყოფილა, არ დაჭირებია ლანჩხუთში და ოზურგეთში წასვლა. ყოველგვარი ზედმეტობა და რიგის გარეშე დღეს ავიცარებს უყველა. მისასალმებელია, რომ მოსახლეობის აქტივობა და ჩართულობა ძალიან მაღალია. მოუწოდებ ყველას, რომ ჩაიტარონ ვაქცინაცია, რათა დავიცვათ ჩვენი და ჩვენი გარშემოყოფების უსაფრთხოება და ჯანმრთელობა. ოზურგეთში ბოლო 24 საათში 458 ტესტირებული პირიდან 78 ახალი შემთხვევაა გამოვლენილი. რაც შეეხება სტატისტიკას, სულ ოზურგეთში კორონავირუსის 5714 შემთხვევაა გამოვლენილი. აქტიურ პაციენტად რჩება 677 ადამიანი. გამოჯანმრთელდა 5002, გარდაიცვალა 67. აქტუალური თემით და საკითხით ბრუნდებით ეთერში. დღევანდელი სასაუბრო თემა კვლავ კორონავირუსია. ჩვენი სტუმარი გადაცემის კი ჩოხატაურის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის ხელმძღვანელი ნატო ჯიბუტი. მოგესალმებით ქალბატონო ნატო და მადლობას გადაგიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით, მოგესალმებით, მივესალმებით გურიის მაყურებლებს და თქვენი ტელევიზიის მაყურებლებს. დიდი მადლობა. ძალიან მასშტაბური ციფრი დასახელდა დღეს გურიაში ინფიცირებულთა. 188 შემთხვევა ჰქონდა. რა წილია ამ შემთხვევებისა ჩოხატაურში და რამდენად რთულია ეპიდემიოლოგიური სიტუაცია? რა თქმა უნდა, ბოლო დღეების განმავლობაში გართულებულია მდგომარეობა გურიაში. ვიცით, რომ გური არის საკურორტო ზონა, გვაქვს თავა, არის მოძრაობა მოქალაქეების, რა თქმა უნდა, გაქტიურებული საკურორტო ზონებში. ამანად განაპირობა სოფლად ჩამოსული მოქალაქეების ტესტირებაც მიმდინარეობს, რა თქმა უნდა. ეს დადებითების რაოდენობა მარტო გურიის მოსახლეობა არ არის, ესენი არიან საქართველოს ყველა კუთხიდან ჩამოსული მოქალაქეები. ამანად განაპირობა, რომ ასე გაიზარდა რაოდენობა ჩვენ რეგიონში, განაპირობა იმანაც, რომ არასაკმარისია რეგულაციების დაცვა, არ მიმდინარეობს, ნუ ბევრი მსურველი არ არის, რა თქმა უნდა, ამ ეტაპზე აცრის, მაგრამ იმედია ჩაიტარებენ აცრებს ჩვენი მოქალაქეები. და რა ვიცი, ძალიან ბევრი ფაქტორია იმისთან, რამაც ეს ციფრი მივიღეთ, ეს სტატისტიკა დღეისათვის. რახან კურორტი ახსენეთ, ქალბატონო ნატო, როგორია სიტუაცია ამ დღე, ამ წუთისთვის ბახმაროში და რამდენად რთულადაა იქ საქმე კორონავირუსის გავრცელების მხრივ? ბახმაროში ტესტირება ყოველდღურად მიმდინარეობს ანტიგენის ტესტებით და გარკვეულ დღეებში PCR კვლევებით სტარდება ბახმაროში. მიმართვიანობა გაზრდილია, რა თქმა უნდა. ფიქსირდება დადებითი შემთხვევები, რა თქმა უნდა. ძირითადად დაინფიცირებული ხალხი ტოვებენ ბახმაროს ტერიტორიას და ურჩევნიან, რა თქმა უნდა, თავიანთი საცხოვრებელი ადგილის მიხედვით გადავიდნენ და იქ გააგრძელონ მკურნალობა, ჩაიტარონ მკურნალობა თავიანთი საცხოვრებელი ადგილის მიხედვით. რადგან მთაში შეიძლება, ვიცით, რომ 2051 სიმაღლეზე შეიძლება ის სერვისი ვერ მიიღო, რაც ესაჭიროებათ ამ ადამიანებს, თუმცა იქ კიდეც ვაკითხავს, გადმოგყავს გადაღებებზე, ანალიზებზე, სასტუმროებში, COVID სასტუმროებში და ყველგან, მოკლედ, ჩვეულებრივად საკმაოდ მაღალ დონეზეა ბახმაროს ტერიტორიაზე მომსახურება
ამ ინფიცირებული მოქალაქეებისთვის. და რაც შეეხება ვაქცინაციის პროცესი, რამდენად მიმდინარეობს ისე, რომ სახარბიელოდ რამდენად არიან მზად მოსახლეობა იმისთვის, რომ ჩაიტარონ ეს ვაქცინაცია და შესაბამისად, როგორც ვიცი, სიახლეა იმ თვალსაზრისით, რომ თქვენ შესაძლებლობა მოგეცათ უკვე კლინიკებზე მაქვს საუბარი, რომ ფაიზერის ვაქცინით აცრათ მოსახლეობა. რამდენად გამოთქვა მზაობას იმასთან დაკავშირებით, რომ აიცრან ფაიზერი, თქვათ. ძალიან პოპულარული ვაქცინაა და იმიტომ გეკითხებით. რა თქმა უნდა, დღეს პირველი დღეა, როცა ჩოხატაურში ფაიზერის ვაქცინით დაიწყო COVID-ის წინააღმდეგო ვაქცინაცია. დღეს ჩაიწერა პირველად ჩოხატაურის მოქალაქეებმა და საქართველოს მოქალაქეებმა ჩოხატაურის ტერიტორიაზე ფაიზერის ვაქცინით. ვიცი, რომ ბევრი ელოდებოდა ამ ვაქცინაციას ჩოხატაურის ტერიტორიაზე და ჩაერთვებიან ალბათ პედაგოგები, სხვა სფეროს წარმომადგენელი მოქალაქეები, ჩვეულებრივი მოქალაქეები და იმედია, რომ ყველაფერი კარგად წარიმართება ამ ვაქცინასთან დაკავშირებით და სხვა ვაქცინებს რაც შეეხება, ჩვენ ზოგადად ვაქცინაციის პროცესი რამდენად მიმდინარეობს, მაგალითად სოფალში მაცხოვრებელი ადამიანები არიან ხანდაზმულები, რომლებიც ვერ ახერხებენ თქვა კლინიკებში მოსვლას. იმათთან მიდიხართ თუ არა, თქვა სოფლებში როგორ მიმდინარეობს ეს ვაქცინაციის პროცესი და რამდენად თქვა გამოთქვა მოსახლეობა მზადყოფნას და მზაობას იმასთან დაკავშირებით, რომ ჩაიტაროს ვაქცინაცია? რა თქმა უნდა, ჩვენ უკვე დავიწყეთ სოფლებში გასვლა ჩვენმა მობილურმა ბრიგადებმა. არიან სურველები, რა თქმა უნდა, ადგილზე ჩაიტარონ ვაქცინაცია და ეს პროცესი ალბათ კიდევ გაგრძელდება, მაგრამ უმეტესი მოსახლეობა, რა თქმა უნდა, ამჯობინებს კლინიკაში მოსვლას და კლინიკაში ვაქცინაციის ჩატარებას, მაგრამ ჩვენ ამასაც დავმერგავთ, რომ ყველა სოფელში ჩაუტარდეს მოსახლეობას ვაქცინაცია და ამაზე შეფერხება არავის არ ქონდეს იმათაც, ვისაც არ ექნება იმის საშუალება, რომ წამოვიდეს შეძლების საჭიროებისამებრ რაიონული ცენტრში და კლინიკას მიმართოს, ექნებათ ამ ადამიანებს იმის საშუალება, რომ სოფელში ჩაიტარონ აცრა. ძალიან დიდი მადლობა, ქალბატონ ნატო, ჩართვისთვის, დროის გამონახვისთვის და ჩვენთან საუბრისთვის. მადლობას გიხდით. ძალიან დიდი მადლობა თქვენ ყოველთვის, რომ ინტერესდებით ამ თემით, ქალბატონო ნინო, მადლობა თქვენ. ჩვენს ეთერში ახლა სტუდია ვაშინგტონის დროა. მოგესალმებით, ეს სტუდია ვაშინგტონია, ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივი პროექტი. ვაშინგტონიდან ახალ ამბებს საბა გუჯაბიძე გაგაცნობთ. ამერიკის შეერთებული შტატები ავღანეთში საევაკუაციო საჰაერო ოპერაციებს აგრძელებს. გენერალური შტაბის წარმომადგენელი გენერალ-მაიორი ჰენკ ტეილორი აცხადებს, რომ გასული ღამის განმავლობაში რამდენიმე ევაკუაცია განხორციელდა. ჰამიდ კაზარის საერთაშორისო აეროპორტი დაცულია, ის ახლა ღიაა სამხედრო ფრენებისთვის, ასევე შეზღუდული კომერციული ფრენებისთვის. გასული ღამის განმავლობაში ავღანეთიდან 800-მდე მგზავრი გამოვიყვანეთ. შეგვიძლია დადასტურებით ვთქვათ, რომ ამ მგზავრებიდან 165 ამერიკის მოქალაქეა, დანარჩენები ავღანელები სპეციალური მიგრაციო ვიზით და მესამე ქვეყნის წარმომადგენლები, განაცხადა გენერალმა ტაილორმა. ამ დროისათვის ქაბულში 4000-ზე მეტი ამერიკელი ჯარისკაცი იმყოფება. გუშინ იქ მათი რაოდენობა კი 2500-ს შეადგენდა. გენერალ-მაიორი აცხადებს, რომ ავღანეთის საერთაშორისო აეროპორტში შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე, თავდაპირველად ყურადღება სამხედრო ძალასა და აღჭურვილობაზე გამახვილდა. მისი თქმით, ახლა შესაძლებელი იქნება ევაკუაცია უფრო სწრაფი ტემპით გაგრძელდეს. ჩვენ ველოდებით, რომ საუკეთესო ძალისხმევით დღეში 5000-დან 9000-მდე მგზავრის გამოყვანა იქნება შესაძლებელი, მაგრამ ასევე გვახსოვს, რომ რიგმა ფაქტორებმა ამ ცდელობაზე შესაძლოა გარკვეული გავლენა მოახდინოს და გარემოებები შესაძლოა შეიცვალოს, თქვა გენერალმა ტეილორმა. მაღალი რანგის ოფიციალური პირი აცხადებს, რომ თავდაცვის დეპარტამენტის პრიორიტეტი კვლავ რჩება სამხედრო პერსონალისა და იმ ადამიანების უსაფრთხოება, ვინც ავღანეთიდან ევაკუაციას ელოდება. აეროპორტში ჩვენს მეთაურს კომუნიკაცია აქვს აეროპორტს მიღმა თალიბანის მეთაურებთან, ასევე იყო დისკუსია და კომუნიკაცია მათსა და ჩვენს შორის. არ ვაპირებ შევიდე დეტალებში იმის შესახებ, თუ როგორ მიმდინარეობს ეს დისკუსიები. დღის განმავლობაში რამდენიმე კომუნიკაცია ჰქონდა, როგორც გენერალმა აღნიშნა. მე შემიძლია ვთქვა, რომ თალიბანის მხრიდან აეროპორტში ჩვენი ოპერაციების მიმართ ტრული ქმედებები არ დაფიქსირებულა. ამერიკული ჯარის მეთაური ავღანეთში, გენერალი კენეტ მაკენზი, თალიბანის ლიდერებს 17 აგვისტოს პირისპირ შეხვდა.
ამერიკელი სენატორები ბაიდენის მთავრობას ავღანელი ქალების დახმარებისკენ მოუწოდებენ. 46 სენატორის მიერ ხელმოწერილ წერილში ნათქვამია, რომ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა დროული დახმარება უნდა აღმოუჩინოს ავღანელ ლიდერ ქალებს და უნდა შემუშავდეს სპეციალური სავიზო პოლიტიკა. ჩვენ მოგიწოდებთ შექმნათ ჰუმანიტარული ვიზის კატეგორია სპეციალურად ლიდერი ქალებისთვის, აქტივისტებისთვის, უფლებადამცველებისთვის, მოსამართლეებისთვის, დეპუტატებისთვის, ჟურნალისტებისთვის და ავღანეთის სპეცრაზმის ქალთა ტაქტიკური ოცეულის წევრთათვის. წერია სენატორების წერილში, რომელიც სახელმწიფო და თავდაცვის დეპარტამენტებს გადაეგზავნათ. სენატორებს მიაჩნიათ, რომ ამერიკის შეერთებული შტატების მოქალაქეობისა და იმიგრაციის სამსახურში უნდა დაინიშნოს სპეციალური წარმომადგენელი, რომელიც კონკრეტულად ამ მიმართულებით იმუშავებს და ამგვარ პროცედურებს გაუწევს კოორდინაციას. ამერიკელი სენატორების მიმართვაში აღნიშნულია, რომ მთავარი პრიორიტეტი ავღანეთიდან ამერიკის მოქალაქეების და დიპლომატების ევაკუაცია, თუმცა მკაფიოდ არის ნათქვამი ისიც, რომ ამის შემდეგ ამერიკამ დროულად უნდა მოახდინოს, როგორც წლების განმავლობაში ამერიკული ძალების დამხმარე თარჯინებისა და მათი ოჯახის წევრობით, ისე ავღანელი ლიდერი ქალების ევაკუაცია. ამერიკის საელჩოს პერსონალისა და ამერიკის მოქალაქეების ევაკუაციის შემდეგ უნდა გაიცეს მკაფიო მითითებები, რომლითაც ავღანელი ლიდერი ქალების დახმარება შეუძლებთ და მათივე სურვილის შემთხვევაში უსაფრთხო ტერიტორიაზე გადავიყვანთ, ნათქვამია სენატორების მიმართვაში. ამერიკელ სენატორებს მიაჩნიათ, რომ პირველ ყოვლისა იმ ქალების დახმარებაა საჭირო, რომლებიც ამჟამად თალიბანის მთავარი სამიზნეები არიან. საუბარია მასწავლებლებზე, მოსამართლეებზე, ჟურნალისტებზე და სხვა სფეროებში დასაქმებულ ქალებზე. ამერიკელი კანონმდებლები ასევე წერენ, რომ ბოლო პერიოდის განმავლობაში ავღანეთში ქალებზე ძალადობა მნიშვნელოვნად გაიზარდა. ჩვენ ავღანეთიდან რეგულარულად ვიღებთ ინფორმაციას მუქარის გატაცების, წამების და მკვლელობის შესახებ. ეს კი დაუშვებელია. ყველაფერი უნდა გავაკეთოთ მათ დასახმარებლად. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ტოლილების მიღების პროგრამა დაუყოვნებლივ უნდა გაფართოვდეს და მასში სასწრაფოდ უნდა მოხდეს ამ ადამიანების შეყვანა, წერენ სენატორები. სენატორების ეს ორპარტიული წერილი სენატის საგარეო ურთიერთობა და კომიტეტის ვებგვერდზე გამოქვეყნდა. მას პასუხად ოფიციალური განცხადება ჯერჯერობით არ გაკეთებულა, არც სახელმწიფო დეპარტამენტში და არც პენტაგონში. თავდაცვის დეპარტამენტი განმარტავს, რომ საევაკუაციო პროცესი ავღანეთში 31 აგვისტოს უნდა დასრულდეს. ამერიკაში უკვე ევაკუირებული ან ევაკუაციისთვის ემზადებიან ის ავღანელები, რომლებიც 20 წლის განმავლობაში ამერიკელ სამხედროებს ავღანეთში სხვადასხვაგვარად ეხმარებოდნენ. ჩვენ ვაფასებთ თქვენს ძალისხმევას იმ ავღანელების სიცოცხლის გადასარჩენად, რომლებმაც ხარი დაუჭირეს და გვერდში დაუდგნენ ამერიკის შეერთებულ შტატებს გასული 2000 წლების განმავლობაში დემოკრატიისა და თანასწორობისთვის ბრძოლაში. ჩვენი ვალდებულებაა მათ უპირობოდ დაუჭიროთ მხარი და მივცეთ საშუალება იცხოვრონ უსაფრთხოდ. ნათქვამია წერილში, რომელსაც 46 სენატორი აწერს ხელს, როგორც დემოკრატიული, ასევე რესპუბლიკური პარტიიდან. ვაქცინის მესამე დოზა, ეგრეთ წოდებული ბუსტერი, შესაძლოა ყველასთვის ხელმისაწვდომი გახდეს. გადაწყვეტლება ამ დრომდე მიღებული არ არის, თუმცა ჯანდაცვის სფეროს წარმომადგენლები საკითხზე აქტიურად მსჯელობენ. სანდო წყაროზე დაყნობით ასოციეიტედ პრესი წერს, რომ ეგრეთ წოდებული ბუსტერის მიღება შეეძლება ყველა იმ ადამიანს, რომელმაც ორდოზიანი ვაქცინა გაიკეთა და მეორე დოზის გაკეთებიდან 8 თვეა გასული. ჯანდაცვის სფეროს წარმომადგენლებს მიაჩნიათ, რომ ვაქცინის მესამე დოზის მიღების შემდეგ ადამიანი COVID-19-ის დელტა ვარიანტისგან სრულად დაცული იქნება. სანდო წყარო ასოციეიტედ პრესთან საუბრის დროს ამბობს, რომ ეგრეთ წოდებული ბუსტერი საყოველთაო მომდევნო რამდენიმე კვირის განმავლობაში გახდება. მას შემდეგ, რაც ამერიკის სურსათისა და მედიკამენტების ადმინისტრაცია და დაავადებათა კონტროლის ცენტრი კვლევებს დაასრულებენ. დღეისათვის სულ ეს იყო. თქვენ უყურებთ სტუდია ვაშინგტონს, ამერიკის მისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივ პროექტს. ჩვენი გადაცემების ხილვა ყოველ სამუშაო დღეს რეგიონულ მაუწყებელთა პირდაპირ ეთერში შეგიძლიათ. ასევე შეგიძლიათ თვალი გვადევნოთ ჩვენს ვებგვერდზე www.amerikiskhma.com. ეწვიეთ ჩვენს Facebook, Instagram და Twitter-ის ოფიციალურ გვერდებსაც. მადლობა, რომ გუყურებთ. დროებით. ამ და სხვა ამბებზე უფრო ვრცლად იხილეთ ჩვენს ვებგვერდზე guria.tv. ასეთი გახლდათ დღევანდელი საინფორმაციო გამოშვება. მე ახალი ამბებით ხვალამდე გემშვიდობებით. კარგად ბრძანდებოდეთ.